თუ 5 წუთში ამ ხუთ ადამიანს იპოვი, გაჩუქებ 50 ლარს და ორ ყუთ ბარემის შოკოლადის ბატმის. გაწყობს? მაწყობს. ესე იგი, შენ უნდა იპოვო სხვადასხვა ადამიანი ამ ხუთი კრიტერიუმით. ქვია გიორგი, ახურავს კეპი, უკეთია ყურსასმელი, აცია ლურჯი მაისური, არის მეგრელი. ეს ბარემის ბატონები გავამართ და ვისაც იპოვი დაურიგე. და ეს რომ არ დაგავიწყდეს ვის ეძებ. წამზამი ჩაირთო! ლურჯი ზედა კაცია. ერთი დავალება შეასრულა უკვე. თქვენ შორის ვინმე მეგრელი ხომ არ არის? კი, შენ მეგრელი ხარ? აი ეს შენ. მეორე მეგრელის დავალება შესრულებულია. გიორგი, გიორგი, გიორგი. ეს თქვენ, შოკოლადია. აი, ყურსასმელი გიკეთე. უკაცრავად ეს თქვენ. მადლობა. რა დავალება დაგჭა სანდრო? კეპი ახურავს, გიორგი უნდა ერქოს. გამარჯობა, ეს თქვენ. შეასრულა და დარჩა ერთი დავალება. უკაცრავად თქვენ გიორგი ხომ არ გქვიათ? არა. გიორგი, გიორგი გქვიათ? გინებე. დაიმარჯვა! გილოცავს ის ხუთივე ადამიანი იპოვე და მოიგე ორი ყუთი ბარემის შოკოლადის ბატონი და 50 ლარი. ბარემ მონიშნე შენი მეგრელი მეგობარი კომენტარებში.